მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ზღვარი. Დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ყოველთა წმინდანთა სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი ჭინჭარაული. მოგესალმებით მამაო. Მადლობა მოწვევისთვის, ღმერთმა დაგლოცოთ. Მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ჩვენს ძალიან. Мамо, ჩვენი საუბრის თემა დღევანდელი იქნება ზოგადად ქრისტიანული ცხოვრება და ადამიანის არსებობის საზრისი. Потому что сайт რაც კაცობრიობა არსებობს, ყველაზე მეტად ადამიანს აინტერესებს ადამიანი თვითონ. Ვინ არის ადამიანი? Რას წარმოადგენს ის? Сайт მიდის, რისთვის ჩნდება, რისთვის მე რა არის გარდაცვალება? Ეს ყველაფერი კაცობრიობას მუდამ აინტერესებდა და ზოგადად აი როგორც ბიოლოგია მას განიხილავდა როგორც ცხოველს და დღემდე ზოგჯერ ბიოსამედიცინო მიმართულება ესე როგორც ცხოველთა სამყაროს წარმოადგენს ფილოსოფია როგორც გონიერებას გონს და რელიგია როგორც უკვდავ სულს და თითქოს ეს სამივე ადამიანი თან სამივე ერთად არის რა თქმა უნდა და საერთოდ რამოდენიმე განზომილებიანი არსება ბიოსამედიცინოც, ფსიქოლოგიურიც, სოციალურიც და რა თქმა უნდა სულიერიც. Და ზოგადად ამ კითხვას ქრისტიანობა ყველაზე ამომწურავად ცემს პასუხს თუ ვინ არის ადამიანი, რა არის მისი არსებობის საზრისი მთავარი ეგზისტენცია და ზოგადად რა რითი ზიანდება ყველაზე მეტად ადამიანი, რომ მე რაღაცა ცოდვაზეც ვისაუბროთ. Რა არის ცოდვის მიზეზი? კეთილი. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. Დავიწყოთ წმინდა წერილის მოხმობით. ვინაიდან წმინდა წერილში ყველაფერი ნათლად არის გადმოცემული ადამიანის შესახებ, ადამიანის არსებობის, მისი ცხოვრების არსის და მიზნის შესახებ. Როდესაც უფალმა შექმნა ხილული სამყარო და მათ შორის ხილული სამყაროს გვირგვინი, ღვთისმშობლებათა გვირგვინი, ადამიანი. ბიბლიაში ნათქვამია, მოგიხსენებათ, რომ იხილა ღმერთმა ყოველივე რაოდენი ქმნა, აჰა ფრიად კეთილ. Რაც რაოდენი ქმნა, ყოველივე ფრიად კეთილ. Ღირსი მამა იოანე დამასკელი ამბობს ესეთ სიტყვებს. Სახიერმა და ზეკეთილმა ღმერთმა თავისი სიკეთის სიუხვის და გამომდინარე ისურვა, რომ შეექმნა ისეთი არსება, რომელიც სამომავლოდ მისი სახიერების და ქველმოქმედების და სიკეთის თანამოაზრე თანა გამზიარებელი იქნებოდა და ამიტომ მან თავისი სიკეთის სიუხვიდან გამომდინარე არმყოფობიდან ყოფობაში მოიყვანა ჯერ უხილავი სულიერი ანგელოზებრივი სამყარო ხოლო შემდეგ ხილული მატერიალური სამყარო და ბოლოს ადამიანი როგორც წარმომადგენელი სულიერი და ხორცელი სამყაროს. Ანუ ეს ნიშნავს, რომ რაც ღვთის მიერ არის შექმნილი და ღვთისგან მომდინარეობს, ყოველივე არის კეთილი, ფრიად კეთილი. Ამასთანავე ჩვენ წმინდა წერილი გვასწავლის თუ რა კატასტროფა მოხდა კაცობრიობის გარიჟრაზე. Როგორ ცოდვამ, როგორ აღიმართა შუა კედელად ღმერთსა და მის ქმნილება შორის, ქმნილებათა გვირგვინ შორის და ადამიან შორის. სახარებაში უფალი ჩვენი ესო ქრისტე ბრძანებს. ხედავ ეშმაკსა, ვითარცა ელვასა, ზეციდან გარდმოვარდნილსა. Რამ განაპირობა ანგელოზის ზეციდან გადმოვარდნა? წმინდა წერილი ვასწავლის. Შენს თქუ გულსაშინა შენსა, მიემართება დაცემულ ანგელოზს.
zeta de mima de aghvide, varskolafta zeta davdga saqdari chemi, da viqoms gavs maglisa. Da ats jojoxetamde shtaxte. Mamebshi ari eseti mosazreba gamotkmuli, rom ღმერთმა ჯერ კიდევ ანგელოსთა სამყაროში ერთგვარად განაცხადა სიტყვა ღვთისას, ძე ღვთისას განხორციელების შესახებ, და რომ მისთვის უნდა ანგელოზებს თაყვანი ეცათ. Და ერთ-ერთმა ანგელოზმა თავისი ანგელოზებრივი სილამაზით მოხიბლულმა, თუმცა დიდებული სილამაზით, მაგრამ მაინც ქმნილით, არ ისურვა მიწისაგან, ტყვეისაგან, ადამიანური ბუნებისთვის თაყვანის ცემა. Და მან ამის გამო მოინდომა ღვთის წინაშე აღიმაღლა თავი და გატოლება. Ეს მოსაზრება წმინდა მამებში ეყრდნობა პავლე მოციქულის სიტყვებს ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში. ოდეს კვალად შემოყავს პირშო იგი, რათა მას თაყვანის ცემდნენ ანგელოზნი. Odes koala chemoqvas, mamebi ambobmen ro es matsxo ganxur o se pirvelat angelosta shoris rotsa itkva es da meoret rotsa upali ganxurtsielda. Da ai sore da aman anu ayam dakargvam angeloshi tavis shetsnobis da ghtis morchilebis ghtisadmi amkhedrebam shemdgom uke Biblis bolo cikshi, apokalipshi, sadats motkhrobilia katsobriobis, bolo dgheebis, shesakheb, samparo saksasrulis shesakheb, simboluri enit, ikvi aseve motkhrobilia mitsieri materiuli samparo shekhmandeli istoriats. Tu rogor mokhta zetsiert samparoshi es ambokhi, da mtavar angelos Mikhaelis da ghtis morchili angelozebis mie, rogor ikna zetsidan gardmovardnili გველ სატანა დაცემული ანგელოსი. Აი ესე გაჩნდა ბოროტება ღვთისგან განვარდნით, ესე გაჩნდა ცოდვა. Ხოლო შემდგომ უკვე სამწუხაროდ მიწიერ სამყაროშიც განმეორდა იგივე ნებით, იგივე ცოდვით ადამიანის მიერ ღვთის ურჩობა. წმინდა მღვდელმთავარი იოანე ოქროპირი ბრძანებს კაცმოყვარე ღმერთს, ვისაც სურდა, რომ დასაწყისიდან თავიდანვე ჩაეგონებინა ადამიანისთვის, რომ იგია მისი შემოქმედი და დამბადებელი, რომ მის მიერ შეიქმნა ყოველივე და თვითონ ადამიანი, ინება, რომ თავისი ძალაუფლება ადამიანზე მცირე ცნების მიცემით ეჩვენებინა. ზოგჯერო გულუხვი მეპატრონეო თავის დიდებულ და მშვენიერ სახლს დაუთმობს ვინმეს, არა ასე ვთქვათ სრული საფასურით, არამედ მცირე ნაწილით, ოღონდ სახლზე უფლებას თვითონ იტოვებს, რათა დგმურს არ ეგონოს, რომ სახლი მას ეკუთვნის და ახსოვდეს, რომ მეპატრონის სიკეთითა და გულუხობით ცხოვრობს ამ სახლში. აი ასევე ღმერთმა ინება ადამიანისთვის ებოძებინა ედემი, ანუ სიტკბოების და ნეტარების ადგილი, მიეცა ყველანაირი სარგებლობის მოხმარების უფლება, ოღონდ იმისთვის, რომ ადამიანს არ დავიწყნოდა თავისი კეთილის მყოფელი და ახსომებოდა, რომ ეს ყველაფერი თვით დაბადებული კი არ არის და თავის თავზე მაღალი წარმოდგენა რომ არ შექმნოდა, აი ამიტომ უფალმა უბრძანა თავშეკავება ერთი ხის ნაყოფისგან და იქვე გააფრთხილა, რომ ამ ცნების დარღვევას მოყვებოდა საშელი, რათა ადამიანს ხსომებოდა, რომ ის არის ღვთის ქვეშევრდომი და ყოველივე სიკეთე სწორედ უფლისგან გააჩნია. Მაგრამ აქ ახლა იხსნება ერთი მთავარი საკითხი, სწორედ რითაც უნდა განისაზღვროს ადამიანის ცხოვრების არცი და მიზანი. ეს არის ადამიანის თავისუფალი ნება. Თუ
პირველი ადამიანი, რომელიც თავისი თავის ძალდატანად, თავის ანუ ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე ღვთისგან აღჭურვილი იყო, როგორც აღნიშნეთ, ნეტარებით, სიტკბოვებით, გამოავლენდა ცნება ადამიანის უმაღლესი ღირსება არის თავისუფალი ნება. ცნება მოცემულია იმისთვის, რომ სწორედ გამოვლინდეს ადამიანი, რომ არის პიროვნება. Თუ ადამიანი თავის ნებას გამოავლენდა ცნების დაცვის კუთხით, მაშინ ის გამტკიცდებოდა საღვთო მათში, რომლითაც ის იყო აღჭურვილი და მიიღებდა სწორედ იმ განხვდობას ცნების დაცვით, გამტკიცებით მათში, რომ სამარაჯამოდ ღვთის სიკეთის და ნეტარების თანაზე არ იქნებოდა. Მაგრამ თუ თავისუფალი ნება ამავე დროს შეიცავს პასუხისგებლობას, თუ ის დაარღვევდა ცნებას, აქ საინტერესო საკითხი ის არის, რომ მერთი რასეუნება მას, თუ აკრძალულ ხის ნაყოფ შეჭამ, მოკვდებიო. ანუ როგორი გაფრთხილება, თუნდაც ავიღოთ დავარქვათ მუქარა ამას, ხო? მაგრამ ეს არის იმ რეალობის დანახვა ადამიანისთვის, რომ ის გადაურჩეს ამ უბედურებას. ამიტომ, ნუ სამწუხაროდ, მე ბიბლიის თხრობის მიხედვით, ადამიანი, როგორც აღნიშნეთ, რაში მტყუდება თავისუფალნებას, როცა აღნიშნავთ? ტრის მიერ შემოთავაზებულ საცდურს, თუ ის იგემებს აკრძალულ ნაყოფს, გახდება ღმერთისნაირი. ანუ ადამიანში ჩათესი ამ სიტყვებით ეჭვის მარცვალი ითესება, რომ თითქოს ის რაღაც იღებს შეზღუდულო, არის რაღაც შეზღუდული ამის გამო და თუ მას გადალახავს, ის მიიღებს თავისუფლებას. არადა რეალობაში თავისუფლებაში ადამიანი აღჭურვილი ყველანაირი სიტყვებით და აი ამ საცდურზე წამოგებული და რაც არის რეალობაში ცრუ თავისუფლება, რომელიც თავის მხრივ ესე გაზდებს მთელი კაცობრიობას, ცხოვრებას და მათ შორის დღევანდელ ჩვენს ეპოქას. ნუ ჩვენ აქ რა თქმა უნდა ვსაუბრობთ ადამიანის შინაგან ზნეობრივ თავისუფლებაზე და არა, ნუ დავუშვათ, მიწიერი ცხოვრების მოწყობის, პოლიტიკურ თუ ეკონომიურ თუ ასე შემდეგ თავისუფლების სხვა თემებია საკითხებზე, რაღაც შეიძლება კავშირი იყოს, მაგრამ არის შინაგან ზნეობრივი თავისუფლება, ესე საუბარი. და აი სწორედ ამას ვამბობდი, რომ სამწუხაროდ აი ცრუ თავისუფლების ძიება, თავის ამაღლება მოიტანა ის კატასტროფა, რაც შემდგომ უკვე თანსდებს თელკაცობრიობას. ისეთ უპირველეს ყოვლისა სახეზე ადამიანი, რომ მიწიერ ცხოვრებაში დროებით არის, ყველაზე დიდი ეს არის სიკვდილი ადამიანის თავზე მოვლენილი, მაგრამ ამასთან ერთად, რაც არის ბიბლიაში ნათქვამი, რომ წუხარება, ტკივილი, ჭირი, ავამტყოფობა, თამდევი, ანუ ცოდვამ შვა შემდგომ ეს ცოდვისგან მოვიდა ეს ყველაფერი გამომდინარეობს. აი ესეთნაირად და არსი და მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ აი ეს საკითხი დავამთავრებ თქვენის ნებართვით. უფალმა არ მიატოვა ადამიანი, თვითონ გახდა ადამიანი, მან ჯვარზე სიკვდილით უცოდველმა განკაცებულმა ღმერთმა. ადამიანი რა მოხდა ამ შემთხვევაში ცოდვით დაცემით? ადამიანი, რომელიც ღმერთთან ჰარმონიულ კავშირში იყო, ცოდვამ აღკვეთა ეს კავშირი და ადამიანი შეიყვანა დემონთან კავშირში, სატანასთან კავშირში. ამიტომ ცოდვა ეს არის არა მხოლოდ დანაშაული ან ზნეობრივი დარღვევა თუ ცუდი საქსელი და ასე შემდეგ, თავისთავად ეს ყველაფერი. მას აქვს უხილავი მხარე, მისტიური მხარე. ცოდვის შედეგად ადამიანი თავისთავს გადაცემს სატანას, ეშმაკს, წარწმენდას. უფალმა თავისი აღუთქვა რა მხსნელი ადამიანს მოვლინება, ჯვარცმით გამოისყიდა ადამიანი ერთპიროვნული ტყვეობიდან, დემონის, ეშმაკის და ჯოჯოხეთის. ოღონდ ერთი რაღაცაა აღნიშნა. ჯოჯოხეთი დადგუნულია, მაგრამ ცოდვებისა და ნებების სახით ის ცოცხლობს ადამიანში და მოქმედებს.
სამოთხეხსნილია, ოღონ სასუფეველში რო შევიდეთ, ჯერ გულში უნდა მოვიპოვოთ სასუფეველი. სახარებაში ხო ბრძანებს უფალო, შორის თქვენსა არ სასუფეველი. ამიტომ ადამიანს ესაჭიროება არსი ადამიანის ცხოვრების აზრის და მიზანის. Amași მდგომარეობს სოდვებთან და ნებებთან ბრძოლა, ღვთისშეწევით, საღვთო მადლით, რათა მიიღოს სასუფეველი. Ჯერ თავის, აიმიტომ ადამიანში, რა მოხდა პირველ ადამიანში? Აი ადამა რო შეცოდა, სამოთხე გარეგანი სამოთხე, მისთვის სიხარულის ადგილი კი აღარ არის, ტანჯვის ადგილია, მისგან განშორების ადგილია, ღვთისგან ეძებს დამალვას. Amito tu ადამიანს ჯერ თავით გამოსყიდვა ღვთის მიერ, ეს არის შესაძლებლობა სამოთხეში დაბრუნების, ოღონდ ცოდვებთან და ნებებთან ბრძოლით და საღვთო მადლის მოხვეჭით, რომელიც სახარების ცნებების განხორციელებით მიიღწევა უფლის ეკლესიაში. Აი ამაში მდგომარეობს ადამიანის აზრი, რომ დაუბრუნდეს თავის საწყის ღმერთთან, რისთვისაც არის შექმნილი, მარადიულ თანაზიარობას და უკვდავებას. Мамо, დიდი მადლობა, мамо. Ძალიან ხშირად ისმის ესეთი კითხვა ახალგაზრდებში, მოზარდებში, რომ ვინ შექმნა ბოროტება? Აი თქვენ კი ბძანეთ, მაგრამ მაინც რომ განმარტოთ, თუ ეს ბოროტება ღმერთმა შექმნა, მაშინ რატო შექმნა, არის ესეთი კითხვა. Და რა არის ბოროტება? Არსი აქვს მას თუ არა აქვს? Აი თქვათ ის დღესაც რაც ხდებოდა, ყოველთვისაც ხდებოდა, რაც კაცობრიობა არსებობს, აი ამ ცოდვის დაცემის შემდგომ, ის გზავნილიც, რასაც ადამს და ევას როგორც ესაუბრება ბოროტი ძალა, ის დღესაც მუშაობს ზუსტად იგივე, ან ცოტა სხვადასხვა შეფუთვით, რომ და რა არის თავისუფლება, ხო? Თითქოს ესე გვეუბნება მავანი, რომ თავისუფლება არის ის, რაც მოგინდება აკეთო და თუ რამე შეზღუდოა, მაშ ეს რა თავისუფლება? Машин შენ უკვე რაღაც მონახარ, ხო, ესე იგი. Და აი ეს მდგომარეობა დღეს ძალიან მუსირებს, განსაკუთრებით დღეს, აი ამ ტექნოკრატიულ, ამ პროგრესულ, ვთქვათ, ცივილიზაციის, ნუ პროგრესია თუ რეგრესია ცალკე კიდე საკითხია, მაგრამ ის რაც მარსზე მიწები იყიდება და კოსმოსში გაფრენა უნდა და უკვე რა ვიცი მე კლონირება და მეცნიერება რაღაც გარკვეულ ზენიტშია. Ამ შემთხვევაში ეს რაღაცა მითებად და ზღაპრებად ეჩვენებოდა და ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო, რომ ამაზე ვესაუბროთ და გავაგებინოთ. Და ამას გონება კი არა, გული უფრო იგებს, ადამიანის გული, რომელიც გახსნილია, ეს ამას გაიგებს. და მაინც რა არის პასუხი იმაზე, რომ ბოროტება თავისით შეიქმნა, თავისუფლებამ შექმნა? თუ ბოროტებას არსი არ გააჩნია პირველ რიგში, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ღვთის მიერ ყოველივე ფრიად კეთილ შეიქმნა, ბოროტების საწყისი არის თავისუფალ ნებაში. ოღონ თავისუფალი ნება თავდაპირველად ორივე შემთხვევაში, ანგელოს და სამყაროში და ადამიანშიც, ფარავდა ნების უკეთურებისკენ მიმართვას, ვინაიდან აღჭურვილი იყო ყოველივე სიკეთით. ამიტომ ბოროტებას მამები უწოდებენ სიკეთისგან მოკლებას, განვარდნას. რო არის ესეთი ნათქვამი, რომ სიბნელი არის სინათლის ნაკლებობა. სიბნელი თავისთავად არ არსებობს. სიცივეც არის სითბოს ნაკლებობა. ეს სტუდენტისა და აინშტაინს ეხება, თუ არ ვწდები ლექტორის, ეს შეპასუხება რო არის. Და შესაბამისად ბოროტებაც არ არსებობს როგორც სუბსტანცია. Მაგრამ ბოროტება მარტო სიკეთისგან მოკლება არ არის. ის არის აქტიური ძალა. ანუ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ სატანაში, ეშმაკში განხორციელებული, თუ შეიძლება ესე ითქვას, რომელიც მიმართულია სიკეთის წინააღმდეგ. რომელიც მიმართულია სიკეთის წინააღმდეგ, სწორედ ეს აი ამ პირველ ქმილ ცოდვასაც სწორედ აქედან, როგორც აღნიშნეთ, აქედან მოდის, ხო? ანუ დაცემული ანგელოზის არსებობის მთელი ძალისხმევა წარმოადგენს ღვთის ბრძოლობა. ოღონდ ამ ბრძოლის ველი გადის ადამიანის გულზე. ადამიანის გულში.
წმინდა აღდელთავარ იოანე ქრუპირი ბრძანებს, რომ ხლა ეს არის წმენასთან დაკავშირებული საკითხი. იმიტომ რომ თანამედროვე შეიძლება ყოველთვის, მაგრამ დღეს მაინც ასე ვთქვათ, აი ამ განვითარების, მატერიალური ცხოვრების, კეთილდღეობის ამაზე მთლიანად გადართული აი ადამიანია, რომელიც თავის თავს ამით შემოსაზღვრავს. მას შეიძლება რაღაც ეს ისტორია, რომ ანგელოზი დაეცა, იქ რაღაც ეს მოხდა, ეს ყველაფერი, რაც ანუ ხურცელი თვალს მიღმა არის, რაღაც ეს აბსტრაქცია თუ რაღაც დაიჯეროს ან არ დაიჯეროს, წმინდა იოანე ოქროპირი ბრძანებს, ჩვენ არ ვჯერდებით ხორციელი თვალით დანახულს, არამედ გონების თვალით ვჭრეთ უხილავს. და ეს უფრო სანდოა, ვიდრე ის, რასაც ხორციელი თვალით უყურებთ. აი როგორ არის მამებს აქვთ, რომ ცხოვრება ჩვენი მიწიერი თითქოს არის, მაგრამ ამავე დროს არც არის. იმიტომ რომ ერთი წამი და სიკვდილი ამას ყველაფერს უჩინო ხობს, როგორც არის ლოცვაში ნათქვამი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მარადიულობა თითქოს არ არის, რახან ვერ აღვიქვათ, ხო, ესე ვერ ვხედავთ. მაგრამ რეალობაში არის, რომ სწორედ ისდგება, ეს მთავრდება. აი ერთი ბოდიშტე პატარა გადახვევას გავაკეთებ. ვეფხვის ტყაოსანი რამხელა პოემა, რამხელა ისტორია მოთხრობილი. რითი მთავრდება? გასრულდა მათი ამბავი, ვითა სიზმარი ღამისა, გარდავლეს გავლეს სოფელი, ნახეს სიმუხლე ჟამისა, ვის გძლად გონია მისთვისაც, არი ერთისა წამისად. ანუ მიწიერი ცხოვრების საბოლოო ჯამში არის აჩრდილი და სიზმარი, და სწორედ აქ სახარებაში ნათქვამია, რომ სანთელი თვალისა გვამის არის თვალი. უკეთ თვალი შენი განმარტებული იყოს, უფალი ბრძანებს, ყოველი გვამი შენი ნათელი იყოს. ანუ თუ თვალი, ხორცელი თვალი, მხედველობა კარგი აქვს, მაშინ ადამიანის აგებულება გარშემო ყველაფერს ხედავს და საფრთხე არ არის, ხო? უკეთ თვალი შენი ბნელი იყოს, ბოროტი იყოს, ყოველი გვამი შენი ბნელი იყოს. და თუ ხორცელი თვალი აკლია, მაშინ საფრთხეა, რომ შეიძლება რაღაც დაბკოლება. და როგორც იოანე ქრუპირი ამბობს, როგორც ხორცელი თვალი არის სხეულისთვის, ასევე არის გონების თვალი, ანუ გულის თვალი სულისთვის. თუ გულის თვალი აგვეხილება, ჩვენ მაშინ ვირწმუნებთ სწორედ იმას, რომ ჩვენი ცხოვრების გზა გადის ორ დიამეტრულ განსხვავებულ სამყაროს შორის, მადლსა და ცოდვას, სასუფეველსა და ჯოჯოხეთს. ერთმა წარმართმა ერთ ქრისტიანს კითხა: მაჩვენე შენი ღმერთიო ხორცელი თვალებით, კერპთაყვანის ზემლები ხო კერპებს ეთაყვანებოდნენ. ქრისტიანმა მიუგო, რომ შენ შეგიძლია მაჩვენო შენი შინაგანი ადამიანი, ვინ, ანუ შენ ვინ ხარ გულით, ჯერ ჩაიხედე საკუთარ სულში, ხო არ არის ამღურეული შენი სული ამ პარტავნებით, აი ცოდვის საწყისი წერან აღნიშნეთ, აქედან იწყება, ხო? ნებებით, ცოდვებით, ჯერ გაისუფთავე სულის თვალები, დაინახე შენი თავი, მერე იპოვნი ღმერთს, მერე დაინახავ ღმერთს. ასე რომ ჯერ უნდა, აი ღირს იოანე სინელი ამბობს, რომ სიბნელეში არაფერი ჩანს, მაგრამ საკმარისია მზის სხივი მოხდეს პატარა ნასრეთში, ჭუჭრუტანაში, რომ თაროზე დაფენილი ნაწილაკების ტრის გამოჩდება. თუ ღვთის შიში შეეხება ადამიანის გულს, მაშინ ადამიანის გულის თვალები აეხილება. ცხოვრების რეალობა მაშინ შესაძნობი გახდება, რომ ბოროტება მოდის სწორედ თავისუფალი ნების არასწორად გამოყენებისგან, რომლის საფუძველსაც წარმოადგენს საკუთარ თავზე მაღალი წარმოდგენა, და შემდგომ აქედან არის აღმოცენებული. იოანე მოციქული და მახარებელი ბრძანებს ეპისტოლეში, რომ ნუ გიყვართ სოფელი ესე, და ნუცა რაც მაშინა გულისთქმაი თვალთაი, გულისთქმაი ხორცთაი და სილაღი ამის სოფლისა. ეს არის სამი მთავარი
ცოდვა, ანუ ესე იგი რა როგორ ხდება, აკრძალული ნაყოფის მოხიბლვა თვალით, გულის თქმა თვალთაი, რომელიც მოიცავს მთლიანობაში ყველაფერს, გულის თქმა ხორცთაი, ანუ გემოს გაგება ამ ყველაფრის, ასევე ხორცელი აღძრა თავის ყველა განშტოებებით, ხორცელი ცულიერით და სილაღე ამის სოფლისა, ეს არის ამპარტავნება საკუთარი თავის განდიდება, რაც დაავიწყდა სამწუხაროდ პირველ ადამიანს, აი ამ თავია, სწორედ რაც აღნიშნეთ ზემო და მაგრამ მოდი ჩვენ ჩვენ ცხოვრებაში გადმოვიტანოთ, რომ ჩვენ ჩვენთვისაც ეს არის სწორედ თავარი გამოცდა, რომ ბრძოლა გადის ჩვენი გულის განწმენდაზე. რათა ჩვენი გული გახდეს მადლი, ეს სამკვიდრებელი, რომ შემდგომ გარე, ასე თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გარეგანი სასუფევლის ღირსიც იყოს ადამიანი. საერთოდ ბოდიშთან დავამთავრებ კიდე, რომ ტრაგედია მდგომარეობს ერთ რაღაცაში, არის ესეთი გამოთქმული, მოგეხსენებათ 3-6-იანი და ესე რაღაც აპოკალიფსის განმარტება ესეთი არ არსებობს ძირითადად ძალიან მცირე წმინდა მამებში, ეს წიგნი უფრო ნათქვამია, რომ შინაგანი სიფხიზლისთვის უნდა ქონოდათ ყოველთვის ქრისტიანებს, ხსომებოდათ ამ ყველაფრის შესახებ. მაგრამ მე მსმენია ესეთი რამეა, აი 3-6-იანი საკმაოდ ისეთი საინტერესო განმარტებაა, რომ უფალმა 6 დღეში შექმნა სამყარო, მატერიალური სამყარო. ხოლო 3-6-იანი ეს ნიშნავს ადამიანის გამატერიალურებას. აი რაც თქვენ წეღან აღნიშნეთ, რომ ადამიანი ერთი მხრივ ეს გარდაუვალი პროცესია, სულ კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში, რომ მიწაზე ყოფნისას ასე ვამიგონებს, სულ რაღაც აუნდა, რომ გააუმჯობესოს თავისი ცხოვრება, მაგრამ ამავე დროს ექცევა აი ამის ქვეშ, ხლა ამას ბევრი იდეოლოგია გასული საუკუნის თუ გინდა თანამედროვე თუ გინდა ძველი ემსახურებოდა ადამიანის ცნობიერებაში ამის მოწყობას, ამ ყველაფერს, კომუნიზმი თუ ასე ახალი ტიპის ჰომოსოვოტუკუსის გაჩენა და ასე შემდეგ, ხლა შორს წაგვიყვანს, მაგრამ აი ეს არის ტრაგიზმი, რომ ადამიანი თავის თავს აკარგავს აი ამ მატერიალიზმში და ივიწყებს მარადიულობას. და შესაძლებელია, რომ თქვათ, აი სწორედ ეს ფული და მატერიალური წარმატება დაიკავოს ამ ღმერთის ადგილი ადამიანში. და თქვენ ხშირად ახსენეთ ბრძოლა, ბრძოლა საკუთარ ცოდვებთან და ვნებებთან. ჩვენ ხშირად უფრო ვებრძვით სხვა ადამიანებს და მათ ცოდვებს და მათ ვნებებს, იმიტომ რომ იმას რატომღაც გონია, რომ კარგად ვხედავთ, ვიდრე საკუთარს. და რა არის არსი ამ ბრძოლის, იმიტომ რომ აი მაგალითად მატერიალისტისთვის საერთოდ არ აქვს აზრი რამეს ებრძოლოს, იმიტომ რომ თვლის, რომ ის რომ მოკვდება, გაქრება და ამიტომ უნდა იცხოვროს, რაც შეიძლება მეტი სიკეთით და სიამით. და სიკეთით ჩვენ ქრისტიანებსაც გვინდა ვიცხოვროთ, რა თქმა უნდა. და იგივე ვთქვათ სიხარული, რაც უნიშნულოვანეს ემოცია, სიხარულით, ოჯახის, ერთმანეთის სიყვარულით, ეს ადამიანს ძალიან ჭირდება, თუნდაც ის წარმატება, თუნდაც საქმეში, შრომა, სწავლა, ყველაფერი ძალიან საჭირო. საბოლოო ჯამში, როგორც თქვენ ვეფხისტყაოსნიდან მოიტანეთ, მართლა წუთია სოფელი, ერთი წუთია და ის მალე გავა, ყველასთვის ძალიან მალე გავა და დრო ისეთი აჩქარებულია, რომ ეს იგრძნობა კიდევაც. და აი ბოლოს რა არის ეს, აი მისი საზრისი ძირითადად, აი ქრისტიანს რა ასულდგმულებს ამ? რა თქმა უნდა, უფალი ღმერთი ადამიანს დედამიწაზე ცხოვრების ჟამს არტოებს მიწერი ცხოვრების აუცილებლობიდან გამომდინარე. ბევრჯერ აგვინიშნია აქ ადაგებას, ჩვენ მოუწოდებთ და ვამბობთ, რომ ჩვენი ცხოვრების მთავარი არსი მდგომარეობს ღმერთთან საუკუნო ერთობაში. ამავე დროს ადამიანი ზოგჯერ და ხშირად არის პირისპირ დარჩენილი ყოველდღიურ ყოფით ცხოვრებასთან და ეს თავის მოთხოვნილებს აჩენს. ახლა სხვაგან რაც წავიდეთ საკუთარ თავსაც, რომ იგივე და ჭირს ხო ყველას ეს ამბავი და თავს ვერ მოიტყვებთ ამით. აქ უნდა გვახსოვდეს ჩვენ ერთი რამ, რომ ჩვენი მიწერი ცხოვრება, ანუ რაც ვისაუბრეთ ყველაფერი, არ უნდა იქცეს თვითმიზნად. თორე სხვა მხრივ, აი პირველი მცნება, რომელიც ადამს მიცა ღმერთმა, რა მცნებაა ეს? ოფლითა შენითა სჭამოპური შენი. ანუ ეს იგივე მოციქული პავლეც ხო ამბობს, რომ
და თვითონ მოციქულებიც და შრომობდნენ, ხელსაქმეს აკეთებდნენ და ვინც არ შრომობს ის არ არის ღირსი რომ ჭამოს ეს მე შეიძლება რაღაც სხვადასხვა იდეოლოგიებმა თავისებურად გამოიყენეს, მაგრამ პავლე მოციქულიდან მოდის ეს ყველაფერი, რომ ამით ეს სწორედ იმიტომ, რომ ამ ქვეყანაზე ესე ერთ-ერთი თავარი ცოდვა არის სწორედ აი ეს სიზარმაცე, ეს დაუდევრობა, თუნდაც ხორციელ ცხოვრებაში. ეს ამ კუთხითაც ანგრევს ადამიანს და სულიერზე კიდევ განსაკუთრებით აი აისახება. იმიტომ რომ აი როგორ არის ბიბლიაში არის ესეთი სიტყვა ნახმარი. ჭიანჭველა ლომი, რაღაც ესეთი საშინელი ცხოველის აღსანიშნავად. ეს რას ნიშნავს? ეს არის ცოდვასთან მიმართებაში. ცოდვა საწყის ეტაპზე თითქოს ჭიანჭველასავით აი უმნიშვნელოა რომ ვერ შეამჩნევ. მაგრამ თუ ის თუ დრო გაუშვი, ანუ აქაც როგორც ხორციელ შრომაში უნდა ჩადო შრომა იმისთვის, რომ აი საარსებო წყარო ხო, როგორც არის ცნება. აქ როგორც ამაში არ ვარგა, ასე სულიერში არ ვარგა ეს ყველაფერი, მაგრამ თუ დრო გაუშვი, ანუ არ გაატარე, მაშინ ეს ცოდვა, რომელიც ჭიანჭველასავით არის, შემოძრება, აი როგორც იმაში ხილში შეძრება მატლი და უკვე გულში რო შემოძრება ლომივით, ანუ ჩაასობს კლანჭებს იქ, იქცევა ლომივით და მეორე მასთან ბრძოლა უკვე არის როგორც გარეულ ნადირთა ბრძოლა, ძნელი ისეთი ხდება, თუ ცოდვა მიუშვი შენ გულში ასეთნაირად. ამიტომ აი სულიერ ცხოვრებასაც სწორედ ეს ჭირდება, რომ ხორციელი შრომა ეხმარება ამაში ადამიანს და შინაგანი სიფხიზლე ეხმარება აი სწორედ ამისთვის და ეს ისე ყოფნა, უქმად ყოფნა არის ერთ-ერთი დიდი ცოდვა. ხო და მე მინდოდა ესე იგი მეთქვა ეს ამბავი, რომ თვით მიზნად არ შეიძლება, ოღონდ მეორე მხრივ ადამიანმა აქციოს მიწერი ცხოვრება. Ну, სამწუხაროდ აი ესე ხდება, წეღარო ვახსენეთ, რომ სანთელი თვალისა გვამოს, ანუ თუ სხეულისის თვალია, ასევე გონებისთვის გონების ადამიანის სულის თვალი გონება და სწორედ ბოროტი ცდილობს, რომ შინაგანი ჩვენი გულის თვალები, რატომ მოვიტანეთ ის მაგალითი, და აი როგორც ის დაბნელება გაგვიგია და ღრუბლები ჩამოწვა და ნათელი აღარა ჩანს, აი ესე სული იქნას დაბნელებული შინაგანად და დაივიწყოს თავარი ცხოვრების აზრი და აქციოს ხოლოდ მიწერი ცხოვრება თვით მიზნად და და აი თქვენ როდესაც ცოტა ცოდვას ვეხებით, აი თქვენ ვძანეთ რომ ამპარტავნება არის ყველაზე დიდი ცოდვაო და რა იყო ეს ამპარტავნება, ის რომ ღმერთად გახტომა უნდოდათ პირველ ადამიანებს, ის რომ გატოლება უნდოდათ, ანუ ქმნილებას უნდა გახდეს შემოქმედი სწორი და სწორი და ეს დღეს რაში გამოიხატება, აი ჩვენ ამ პარტავნება როგორც ცოდვა, რატო არის ყველაზე მძიმე და რით შობს ის ყველა სხვა დანარჩენ ცოდვას? უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავის ვერ შეცნობა. ჩვენ ზემოთ ვთქვით წმინდა იოანე ქროპირი როგორ კარგად გადმოცემს, რომ ადამიანს ხსომებოდა, რომ ეს ყველაფერი ღვთისგანაა და მისი ქვეშევრდომია და ყოველივე სიკეთე მისგან მოდის და უნდა ხსამებოდა ისაც, რომ ის მიწისგან და მტვრისგან არის შექმნილი, ღვთისმშობელთა გირგვინია, მაგრამ ეს იმიტომ უნდა ხსამებოდა, რომ სწორედ არ დაეკარგა სიმდაბლე. და აი ჩვენ თუ გადავხედავთ კლავ ჩვენი მთავარი ორიენტირი წმინდა წერილი ცხოვრების, დიდი წმინდანები საკუთარ თავს როგორ უყურებდნენ, мама მთავარი აブラამი, რომელმაც შეიცნო ჭეშმარიტი ღმერთი, რას უწოდებს თავის თავს ეს დიდებული ადამიანი? მიწა და ნაცარი ვარ. რას უწოდებს თავის თავს დიდი მეფე წინასწარმეტყველი დავითი? მატლ ვარ და არა კაც, ანუ კაცობრიობის აღსასრულამდე ფსალმუნებში როგორი სიტყვებია მოცემული. და საერთოდ ყველა წმინდანს ჩვენ თუ გადავხედავთ, ეს ოღონდ ეს არ არის რაღაც ფორმალურად სიმდაბლის გამო, ეს არის როგორც რეალობა, ამის აღნიშვნა. წმინდანებში
ცხოვრებაში რატო გლოობდნენ, რატო ამბობს ანტონი დიდი, რომ მთელი ჩემი მოღვაწეობა სხვა არაფერია თუ არა გლოვა პირილი. იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ, როგორია ადამიანის დაცემული ბუნება რეალობაში. Da tu, ადამიანი ამას დაივიწყებს და ყველაზე მეტად, სწორედ ეს ფარული სნეულება, იგივე პავლე მოციქული ამბობს, რომ რომელსა ეგონოს დგასო, თხილად იყოს, რომ არ დაეცესო. Ამიტომ სწორედ აი ეს რომ არ დაემართოს ადამიანს, საკუთარი თავის სწორედ ყველაზე ძალიან მით უმეტეს ჩვენს ცხოვრებაში, თანამედროვე ეპოქაში, რომ ჩვენ ცხოვრობთ, თუ კი ძველი დიდი მამები ესეთი შედარებაა, ცხოვრობდნენ ისეთ პერიოდში, თუ შეიძლება შევადაროთ, აი როცა მზე არის ზენიტში, ძველი ქრისტიანობა გავდა ამას. Და ჩვენი დროის ქრისტიანობა გავს, როცა მზე უკვე თასეფარება და ჩამავალ სხივებს ცემს დედამიწას, ხო, იმდენი იდე. მაგრამ ჩვენ ამიტომ განსაკუთრებულად უნდა საკუთარი თავის მიმართ ქონდეს ძალიან დაბალი წარმოდგენა, რომ არანაირი ღვაწლი, არანაირი რაღაც ჩვენში არ არის. ჩვენი დროის ღვაწლი არის მოთმინება, ჭირთათმენა, სხვადასხვა განსაცდელების გადატანა. ჩვენ ცხოვრობთ ეპოქაში, აი როდესაც ადიდებული ჩანჩქერი მოდის დიდი და მიაქ და ყველაფერი. რო არ წაგვიღოს, რო აი ამ ჩანჩქერის შემოტევას გავუძლოთ. სხვა ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია. ამიტომ და ეს ყველაფერი, აი სახარებაში ხო არის, იგავი თესვარის შესახებ. ნახეთ რა საუცრებაა, რომ თესვარი გამოვიდა, თესვა ღვთის სიტყვა, ხო? ხო და ოთხი ნიადაგიდან სამი ნიადაგი დაიღუპა. ერთი ნიადაგი აღმოჩნდა ის, რომელმაც გამოიღო კეთილი ნაყოფი. და წმინდა იოანე ოქროპირი სწორედ ამაზე ბრძანებს, ხშირად მომყავს, რომ დიდი მღვდელმთავარს კარგად აქვს განმარტებული წმინდა წერილი ერთ-ერთი მის დიდ შრომებში, სწორედ როგორც გამორჩეული არის წმინდა წერილის განმარტება, რომ სწორედ ეს ნიადაგი, რომელიც გამოიღებს კეთილ ნებას, არის საკუთარი თავის შეცნობა, სიმდაბლე და აქედან გადარჩენა. თუ კი ეს დაიკარგება, მაშინ მამები ეშმაკს წერან აღნიშნეთ, თუ არ ვცდები, რომ როგორც ფერმწერს, ისე წარმოსახავ ფერმწერს, რომ ეშმაკი ადამიანის გონებაში, ანუ ხატავს, რომ ადამიანის გონება დაბინდოს და სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა ცოდვისკენ მიდრიკოს, მაგრამ ყველაზე მთავარი არის, როცა აი ამ დაცემ, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი რაღაცა, რომ ჩვენ არ შეიძლება ვიყოთ უსასოებაში. აი ეგ უნდა მეკითხა, იმიტომ რომ ესეთი დამოკიდებულება სასოწარკვეთილებას. კი, არა, რა თქმა უნდა, ამავე დროს ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ სინანული, რომელიც არის გადარჩენის წყარო, არის ორ პოლუს შორის გაბმული ძაფი. წუხარებასა და სასოებას. აი ღირსი ივანეს სინელი ბრძანებს, რომ ვინც ბრძოლაში არ იჭრება, ის გვირგვინოსანი ვერ ხვდება. ვინც ბრძოლაში დაეცემა, მაგრამ იმედს არ დაკარგავს და წამოდგება და ბრძოლას გააგრძელებს, მას როგორც მამაც მხედარს, ანგელოზები გვირგვინი ჩიამკობენ. ამიტომ ჩვენ სულ უნდა გვახსოვდეს, რომ არ არის ცოდვა, რომელიც ღვთისმადლი არ გარდაიმატოს. ერთი, რომ ამიტომ აი სასიკვდინე ცოდვა გაგიგიათ, ხო, ესეთი არის წმინდა წერილში. სასიკვდინე ცოდვა ნიშნავს, როცა ადამიანი ცოდვათ აღართვლის, უკვე როგორც არაფერი არ მიაჩნია ის. არაფერ ეთიკურ დონეზეც აღარ ვამბობ, მისტიკურ დონეზე, რომ ეშმაკის წყვეობა, ეშმაკის ბეჭედი აღიბეჭდება ცოდვის დროს, როცა ადამიანი ცოდავს. და კიდევ მეორე, სასიკვდილია ცოდვა, როდესაც ადამიანი ვარდება სასოწარკვეთილებაში და ივიწყებს ღვთის უსაზღრო მოწყალებას. აი ეს ძალიან დიდი იმედია.
ადამიანისთვის ეკლესიის არსებობა, ეს კიდობანი რომ არსებობს, სადაც შეიძლება ადამიანი შევიდეს და გადარჩეს და კიდევ პიროვნულ დონეზე ძალიან მნიშვნელოვანია ეს თავისუფალი ნების როგორც ინსტრუმენტის გამოყენება არასთქმის ხელოვნებაში. იმიტომ რომ ვერა და ვერაფერი ვერ წალეკავს და ვერ მოერევა ადამიანს, მან თუ თვითონ არ მისცა დასტური, თვითონ თუ არ დაეთანხმა და აი ამაშია საქმე, ამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ ის ცოდნა, ის განათლება, ის რაღაც სასოება ღვთისადმი, რომ ჩემს უკან უფალია და ის ბოროტება, რომელიც არ უნდა იყოს, მასთან წინააღმდეგობაში მარტო არ ვარ. ეს არის საქმე, თორე მარტო ადამიანი კი არა, მთელი კაცობრიობა ვერ გაუძლებდა იმას. და აი ზუსტად ეს არის, რომ არასთქმა და გარჩევა, აი ხანდახან ხო არის, რომ ვერ ვარჩევთ რა არის, რასაც ეშველება და რა არის, რასაც არ ეშველება. რასაც არ ეშველება რაღაცნაირად შეგუებას ვიწყებ, დანაკარგი იქნება, რასაც ეშველება იქ მოქმედებას ვიწყებ. აი რაღაცის მიღება ალბათ უნდა შეგვეძლოს და რაღაცაზე უარის თქმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია ჩვენთვის გადასარჩენად. საერო პოეზიაში მაგას ქვია შემდეგი სიტყვები: რაც არ აქ წადდეს, იგიქმენ, ნუზდევ წადილთა ნებასა. მოგიხსენებათ? სულიერებაში მაგას ქვია ასკეტიკა. ასკეტიკა ნიშნავს მოკვეთას. რაც ზედმეტია ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც ადამიანს სწორედ აშორებს ღვთისგან, აი ეს არასთქმა სწორედ ამაზეა, რომ და მთელი წმინდა წერილი თქვენ ეკლესია ახსენეთ, მთელი ეკლესიის მამბების მოღვაწეობა რა არის? სწორედ ეს, რომ ის, რაც ადამიანს ხელს უშნის განხრთობაში, ღვთის კენსულაში, ცნების შესრულებაში მოიკვეთოს და ბედნიერებას და ნეტარებას, მაგრამ ეს წერა აღნიშნოთ, ეს არის შრომა. ქრისტიანობა, აი პავლე მოციქული ბრძანებს, რომ ქრისტესთან მათ ჯვარსაცვეს, ანუ ქრისტიანობა რა არის, რომ თავისი თავი ნებითა და გულისთქმით, პავლე მოციქული ამბობს. ქრისტიანობა არის ჯვარცმის რელიგია. სხვანაირად აღდგომა არ მოდის. ამიტომ აქ არის მეორე საფრთხე. ერთი მხრივ ღმერთი უსაზრო მოწყალია და ღმერთი არის სიყვარული. მაგრამ ღვთის სიყვარულს აქვს მეორე სახელი. ეს არის ცოდვის სიძლვილი. აი სწორედ ეს უნდა განსაზღვროს ადამიანმა. და მხოლოდ ერთი მხრივ ჩვენ გქონდეს ღვთის სიყვარული და ვისარგებლოთ ღვთის სიყვარულით, ღვთის სიყვარული არ ნიშნავს სოლიდარობას ადამიანის ცოდვილ ცხოვრებასთან. ღვთის სიყვარულის შესაბამისი შესაძლებელი ადამიანის გამომდინარე სიყვარული ჭირდება. ღირს მამებს აქვთ ესეთი ნათქვამი, რომ აი სამყარო არის წრე, დედამიწა. ცენტრი არის ღმერთი. თუ ადამიანი, რადიუსები არიან ადამიანები. როდესაც ადამიანი მიისწრაფის ღვთისკენ, შესაბამისად მიისწრაფის ღვთის სიყვარულისკენ, მოყვასის სიყვარულისკენ. როცა მიისწრაფის მოყვასის სიყვარულისკენ, მიისწრაფის ღვთის სიყვარულისკენ. თუ შორდება ღვთის სიყვარულს, შორდება ადამიანის სიყვარულს. შორდება ადამიანის სიყვარულს, შორდება ღვთის სიყვარულს. ანუ თავარი რაზეც მთელი წინა წერილი და რაზეც მამების ცხოვრება, ეს არის ღვთის და მოყვასის სიყვარული, ხომ თავარი მცნებები. ამიტომ როგორც აღნიშნეთ, ეკლესია გვასწავლის ჩვენ და წმინდა მამათა ცხოვრება, რომ თვითონ უფალი და სახარება, რომ მოვიკვეთოთ ის, რა ჩვენ გვაშორებს ჩვენი ბედნიერების წყაროსთან, სიცოცხლის წყაროსთან. მაგრამ ამას კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, გულის თვალების ახელვა ჭირდება. უფალი ბძანებს აპოკალიფსში, რომ მე ვდგევარ და ვაკაკუნებ, ვინც გამიღოს კარი, ჩემთან იყოს, მასთან ვისერო სამარად ჯამოთ. მეორე მხრივ უფალი ბძანებს, ეძიებდეთ და პოვოთ, ირეკტით და განგიღოთ. ეს ნიშნავს, რომ ეძებო ჭეშმარიტება, როგორც წყურვალი ეძებს მოწყურებული წყალს, ანკარა წყაროს წყალს. და ირეკდე და ითხოვდე, ეს ნიშნავს მოუკლობელად აკაკუნო ღვთისმოწყალების კარებზე
Şeț alebis tuis, ro, merto, şens gareşe, davi rupebne. Amitu aca, aiserit, mai nici săcit regulist alebis așe, magram. Aiert dava matep, ets minda mamips, act, eseti natku amiro. Xutit minda azri, arsebops. Romelit mudam unda axsode sadamias. Pirueli, ეს არის ხსოვნა სიკვდილისა. Biblia șină atcomia, tu gaihsen frus, ovelit greșen tu isaris, ucanaskneli, mașeșen agarșet soda, ucunisam de agarșet soda. Și să vă amisat, ovelue, manc erebas moeri debi. Meore, sașineli samșdjaur, rodesat, ftist inașe, telic atsobrivo, oela cuentagani, telic tauisi. Medebi de șinagani samparoti gacxadeba. Mesame, ეს არის ჯოჯოხეთის მახსოვრობა. Და რატო? Ამის შესახებ ხო თვითონ უფალი საუბრობს, რამდენ გზის სახარებაში და ბოლოს კაცობრიობის განკითხვას რომ განვარჩიო ცხოვარი თიკანთაგან. Იმიტომ გვასწავლის ამას ეკლესია, როგორც დასაწყისში უთხრა ადამს ღმერთმა რომ სიკვდილით მოკვდებიო, რომ რეალობა ახსოვდეს ადამიანს, რომ ამ რეალობის ხსომებით უბედურებას გადაურჩეს. Მეოთხე, ეს არის ხსომება ცათა სასუფევლის, ანუ რა ნეტარებისთვის ხარ შექმნილი, რომ აღიძრა ამის ხსომებით მისკენ სტრაფისკენ, ცათა სასუფევლის მოპოვებისკენ. Და მეხუთე, ეს არის ღვთის განგებულება, ღვთის მარჯვენა, ქმედება ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც ყოველ წამს, ჩვენი მიწიერი ცხოვრების ჟამს, ყოველ წამს თავისი მიუწდომელი განგებულებით მოუწოდებს, რაც წეღამ თქვით ადამიანს, რომ უკაკუნებს ადამიანის გულზე, რომ შევიდეს მასში, მადლი შეეხოს და დააყენოს ცხოვრების გზაზე. Მაგრამ ადამიანი თავისუფალი ნების გარეშე, ადამიანი პიროვნება ვერ იქნებოდა, ის იქნებოდა რაღაც მექანიზმი, მაშინ ჩადებული პროგრამით, რომელიც ვერ გახდებოდა თანამოზიარი სიხარულის, რაც არ უნდა კარგად ემუშავა ამ პროგრამას, არც პასუხისგებელი თუ არ იმუშავებდა. ამიტომ თავისუფალი ნების მიმართვა აქედან მომდინარეობს ეს ყველაფერი და ამიტომ ეს იმიტომ გავიხსენო, რომ თუ ადამიანს ეს სახსოვს და განსაკუთრებით ადამიანი ჩახედავს თავის ცხოვრებას, თავის წარსულს, თავის ყოველ წამს, დაინახავს ღვთისხელის ქმედებას, რომ უფალი მოუწოდებს მისკენ. Ეს იქნება მწუხარება, ეს იქნება ხინი, ეს იქნება პირიქით, რა ვიცი, ჭირი თუ სიხარული, სხვადასხვა განგებულებით, სხვადასხვა ყოფით ნებისმიერ სიტუაციაში. Და ჩვენ ხო ვიცით მაგალითები წმინდა ნებისგან. მათ შორის აი როგორი წარმოუდგენელი რაღაცა ხო, ვავიღოთ ისეთი დიდი წმინდანი თბილისის ფარველი, როგორც იყო აბო თბილელი. Სადღაც არაბეთის ნაში ისლამურ სამყაროში დაბადებული და საიდან სად მოვიდა და რა მაგალითი მიცა ხო ქრისტიანობის, ანუ სადაც არ უნდა იყოს ადამიანი, სადაც არ უნდა იყოს წარსულში თუ დღევანდელობაში, ყოველთვის ღმერთი მას მოუხმობს და ყოველთვის გულის თვალებს უხელს, თუ უნდა რომ მიიღოს. მეორე მხრივ, შეიძლება ადამიანი იყოს სწორედ ცხონების გარემოში, ну ავიღოთ პირობითად ჩვენი ქვეყანა ხო, მართლმადიდებელი სახელმწიფო თავისი ისტორიით, აქ არ არის საძებარი ცხონების გზა, მაგრამ აქ შეიძლება ადამიანმა თვალები დახუჭო. ხო, ეს არის, ხო, ეს ყველაფერი აქედან გამომდინარე, უნდა გვახსოვდეს, რომ ამას ჭირდება მოთოკვა, რაც ყველაზე დიდი მახე დღევანდელ ცხოვრებაში, სწორედ ეშმაკის მიერ დაგებული, ყოველთვის ეს იყო და მათ შორის არის, რომ ადამიანს დაავიწყოს ეს ყველაფერი და აი როგორც თქვენ ახსენეთ, ეს მაგის სიმდიდრე თუ რა ვიცი ყველაფერი თუ ვერ გავექცევით ტექნოლოგიური პროცესის განვითარებას და კეთილად გამოყენების შემთხვევაში ის უნდა დავიქვემდებაროთ ჩვენ და არა ჩვენ დავიქვემდებაროთ მას, მაგრამ როგორც მეორე მხრივ ასევე მისი უწმიდესობის ნათქვამია მახსოვს მე ზნეობრიობის კუთხით განიცდის რეგრეს, უკუსვლას ადამიანი, რამდენადაც წინსვლას განიცდის განვითარების თვალსაზრისით, ფორცდები ერთ-ერთ ეპისტოლეში მახსოვს. აი ესეთ ეპოქაში ვცხოვრობ ჩვენ დღეს და ამიტომ განსაკუთრებით ქრისტიანებს ჭირდება, რომ
Այս հո ասկետիկա արի մոգետա պոյլա պրիսիմիս, հած բեղրի համիշել է չամոտվալով, ագույշլի սխես ես խոյլ ամույցից չել է արվույցիրով կողպնիս տարակասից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 ի
ადამიანის ცხოვრების ბოლო სცენაზე რჩება რწმენა, იმედი და სიყვარული და აი ეს ის ქრისტიანული ტრიადა, რომელიც ალბათ გადაგვარჩენს და რომ არის ის, რასაც უნდა დავეღოთ. Და რაზეც ვიფიქროთ და რაც არის ჩვენი ცხოვრების ერთ საზრისი. დიდი მადლობა მამო მომწანებისთვის. მე იმედ ვიტოვებ, რომ ჩვენი თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება. Madloba, nu mă gîșe că așteptăm să întreg ceeni studii stomari. Cu colțat mîndanța săhelobi, stătrișii. Cu doamnă Sahuri, decanul Ziraclici în jurul. Cărgat zânde, potet mămăl și